მოგესალმებით, მე ვეცდები მოკლედ ვისაუბრო. ნამდვილად არა ვარ სახარბიელო მდგომარეობაში, იმიტომ რომ საქართველო უკვე 20 წელია, 20 წელზე მეტი ამ მდგომარეობაში ცხოვრობს და ყველა ხელისუფლება მეტნაკლებად ცდილობს, რომ გაუმკლავდეს იმ პრობლემას, რასაც ქვია ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია და რუსეთთან ურთიერთობა. მაგრამ განსაკუთრებით ინტენსიური ეს პრობლემები გახდა 2008 წლის მერე. და ახლა როცა ვიტყვი, რომ განსაკუთრებული და უპრეცედენტო დღეს არაფერი არ ხდება, მე არ მინდა ამით შევამსუბუქო ის ვითარება, რაც არის. უბრალოდ ქრონოლოგია მინდა კიდევ ერთხელ ავსახო, რომ მაგალითად 2010 წლის 5 მარტს სამეგრელო აფხაზეთის საზღვრის გამაგრება დაიწყეს. ასევე 2010 წლის 16 ივლისს იგივე მდგომარეობა სოფელ ახმაჩში რუსმა ოკუპანტებმა და ასე შემდეგ. ეს ვრცელი ქრონოლოგიაა, მაგრამ კიდევ და ისევ მინდა გავიმეორო, რომ საკითხი რთულია, მაგრამ არ მინდა ეს ჩანდეს თითქოს დღევანდელი ხელისუფლების პირობებში გართულდა და დღევანდელი ხელისუფლების პირობებშია უპრეცედენტო შემოტევა რუსეთის მხრიდან. ასევე, როგორც უკვე დავითმა აღნიშნა, არაერთი განცხადება, არაერთი რეზოლუცია გაგვიკეთებია ამ ქვეყანაში, წინამორბედ პარლამენტსაც, იმის წინამორბედსაც, მაგრამ ამას ისეთი ეფექტი არ მოყოლია. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, მე ვფიქრობ, არის ის, რომ გარკვეულ საკითხებს ძალიან სერიოზულად და ძალიან ფრთხილად უნდა მოვეკიდოთ და მნიშვნელოვანია ის, რომ ხელისუფლების სიფრთხილე და წინდახედულობა არ უნდა ფასდებოდეს როგორც სისუსტე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს და არ შეიძლება ოპოზიცია ამას სისუსტეთ და საკითხების მიჩქმალვა დაფასებდეს, იმიტომ რომ ეს ასე არ არის და გაცილებით მეტი პასუხისგებლობა გმართებს, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს შეიძლება აღმოუჩნდეთ ისეთივე მდგომარეობაში, როგორშიც აღმოუჩნდეთ 2008 წელს. გმადლობთ.